თუ მობილურ ტელეფონს აკავშირებთ ხოლმე დაუშვათ მანქანაში Bluetooth-ის მეშვეობით მაგნიტოფონზე, რათა მოусმინოთ მუსიკები. ან ჩვეულებრივად Bluetooth Dynamics აკავშირებთ YouTube-ში თუ სხვადასხვა მუსიკის დამკვირვებელ პლეიერებში მუსიკის მოსასმენად. მაგრამ ამ დროს მოგდით აუდიო შეტყობინებები დაუშვათ Messenger-ზე, WhatsApp-ზე და ასე შემდეგ. და გინდათ რომ არ გაჟღებთ ეს დაკავშირებულ მოწყობილობაში და გინდათ რომ ტელეფონით მოისმინოთ და თან არ გაწყდეს მუსიკის დაკვრა. ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ პარამეტრებში. შემდეგ აქ გვინდა ხმა და ვიბრაცია. შევდივართ ხმა და ვიბრაციაში. სისტემის ვიბრაცია, ვიბრაციის ინტენსივობა, ხმის ხარისხი და ეფექტები, აპლიკაციის ხმის განცალკევება, აპლიკაციის ხმის განცალკევება შევდივართ აქ, დაუკარგლით მედიის ჩარტი ახლა, გამორთული, გადამთვლელი. ამას ჩავთავთ. აპლიკაცია, YouTube, Samsung Music. ნახეთ, შემდეგ ამის დაბლა, აპლიკაცია YouTube და Samsung Music. არჩეული მაქვს მე ეს ორი აპლიკაცია. მოსანიშნებელი. სადაც ვუსმენ ხოლმე მუსიკებს. აპების დამატება. ნახეთ Samsung Music და YouTube. თუ აქ არ გვიჩვენებს ჩვენს ასურველ აპლიკაციას ვაწვევით აპლიკაციების დამატებას. აქ ჩამონათვალი არის, ნახეთ ბევრი აპლიკაციები და აქედან შევარჩევთ ჩვენს ასურველ აპლიკაციას, სადაც უსმენთ ხოლმე მუსიკას და შემდეგ მოვნიშნავთ. ბრუნდებით უკან. მოსანიშნებელი. Samsung Music. კიდევ უკან. აპლიკაციის ხმის განცალკევება. აუდიო მოწყობილობა. და შემდეგ აუდიო მოწყობილობა. შევდივართ აქ, რითიც ვაკავშირებთ ხოლმე, დაუშვათ მანქანის მაგნიტოფონს ან დინამიკებს ტელეფონთან. არჩეულია. ნახეთ, არჩეულია რადიო ვილაკე Bluetooth მოწყობილობა. მოვნიშნავთ Bluetooth მოწყობილობას, რის შემდეგაც როგორც გითხარით, მუსიკის მოსმენის დროს, როცა მოგივათ აუდიო შეტყობინებები, აუდიო შეტყობინებას მოусმენთ ჩვეულებრივად ტელეფონში და აღარ გაისმევა მაგალითად მანქანის მაგნიტოფონის დინამიკებში ან Bluetooth დინამიკებში. და გაისმევა მხოლოდ ტელეფონში. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.